ტრაფარეტი რა ჩამოხსნა? არავით არ ტრაფარეტი გავუკეთე. მოიცა ერთი წუთი. ეს რა წესი არის? ტრაფარეტი ჩამოხსნა. ერთი წუთით უკაცრავად. სად არის? კარები გახსენე. ფასი არა აქვს. როგორ არა, ეგ უკაცრავად კარები თუ შეიძლება გაგვიღეთ რა. მერია არის ეს რუსთავის და გახსენით კარები გთხოვთ. მოდის ეს. გაახსნევინეთ კარები რა. ორი წუთი. კარები გაგვიღეთ რა თუ შეიძლება რა. რუსთავის მერია, ტრაფარეტი გავუკეთე. გაგვიღეთ ოპერატორები გაგვიღეთ. კამერები შეუშვე რა. არა, კამერები შეუშვე. ოპერატორებს ვერ შეგუშვებთ, ვერ გადაიღებთ ვერაფერს. ყველა სად ვაპროტესტებთ? ხო. გააკრავენ ჩამოდი ეგრევე. თქვენ ხელი ჩამოდი რა, გეხვეწები კამერები რა ეს. არა რა ვიღებ? ხელი ჩაწვა ხელი მომხვა იდიოტ. ჩაწიე ბიო. მეჩქარება და გამიშვი რა. რას მიკაკუნე მეჩქარება გამიშვი, გამატარე. ამას ვერ უყურებ. რა ვის? მოიცადე ერთი წუთით რატო იჩხუბებით ვერ გავიგე დაწყდით რა. რა ხდება გამაგებინე? ჩადით თქვენ, ჩადით. მერე ჩაწიე იქ და დათო რა ჩადით რა, წვრილია ელოდები. აი ეს არის ჩვენი გამარჯვება ხალხო და რუსთაველებო. მეგობრებო, ჩვენ ერთად შევცვალეთ ის ფასი, რომ გავუშვით რა მანქანა რა. მანქანა გავუშვით. მანქანა გაატარეთ რა სასწრაფოდ. მანქანა გაატარეთ სასწრაფოდ.